დიდი ვნებათა ღელვა არის საბჭოთა მერიაში და მე ვფიქრობ რომ აი რაც გუში დაიწყო და გუში საშინელება მოხდა ხალხო აი დამერწმუნეთ აი არ ვიცი იცი და აი ვერც შევადარებ ვერაფერს რაც მოხდა და მახარებს აი პატეოსნად გეოვნებით მახარებს რომ აი გაბრაზებული ხალხი ახლა მერიასთან არის და მადობა მათ და მინდა რომ იცოდეთ რომ მთლიანად ჩვენი გადაცემის დროს მათი კადრები გავა ჩვენთან და დაგიანონსეთ ბატონი გუბაზდანიკიძე გახლავ ჩვენი სტუმარი და აი სწორედ გუშინდელი ამბით მინდა დავიწყო ჩვენი საუბარი გუბაზნო აი მე რა არის იცი მომავკვდავ ერთა რიგებში ვართ მე ხა სულ მახსენდება და ძალიან კარგად ვიცი საქართველოს გეოგრაფიული ისტორიას და ყველაფერს. აღმოსავლეთია თბილისის. სხვადასხვა ცნობისა სიკ არის, აფრიკაც არის, დასახლება და კონგოც არის, რო იცოდეთ. აი კონგოში უარესი ამბები ხდება და გუშინ ახლა ის ყავდა ხახა გუკავა. გუკავამ 13 წელს აქცია მოაწყო. მაშინ იყო 27000 კაცი. ოჯახი ბოდიში უბინაო თბილისში და მაგ კარდონების და რაღაც ჟეშტებით გაკეთებული ცხოვრობს თბილისში სტატისტიკა შეუსწავლი 50000-ზე ასულა და 78% თბილისის საბინაო ფონდის ამორტიზებულია კატასტროფული ქალაქი გვაქვს ეს შეიძლება ხრუშოვები ხო ხრუშოვები ის რაც 20 წლის წინაშე და უკვე მორალურად მოძველებულია არცეც არ უარგა ვენტილაცია. ყველას აქვს თუჯი ძველი და ეს ისენი რა ქვია კანალიზაციები და რაღაცეები და ჯამთელობის საფრთხე შეცვლილი. ამ ბედავლად მერიას იმის მაგივრად მასობრივი მშენებლობა დაეწყო. თუნდაც 2013 წლიდან ან 14-ზე არაფერიც არ გაუკეთებია. სხვადასხვა ცნობისათვის ორი ინგლისური ფირმა იყო აქ ჩამოსული საინვესტიციო ფირმა. და ისინი იღებდნენ თავზე მასობრივ მშენებლობაში ფინანსების ჩადებას. და ახალმა მაფიამ დაბლოკა ეს ამბავი და გააძევეს. გააძევეს ეს ორი ინგლისი, ესე 25 წლის მანძილზე უნდა იხადო. მშვენიერი იდეა არის, იმიტომ რომ ახლა ვეკითხე რა, სადღაც 90-დან 100000-მდე ოჯახი ისდის ბიმას, ბინისკირას, ნახირავები აქვს. ან გააძლიათ ვინი ამერიაში დათვალით ესენი კაცო რომ მიადეგიდა ეს რაღაც 30 ოჯახის დანგრევა რო გინდოდა თან როლის კაცო ზამთარში თექემბერში როგორ უნდა მოიფიქრო ეგეთი იდიოტობა და არ ვიცი მე ახლა ჯორის დონეზე გავიგე რომ იქ ქარხანა რო ჩანს ის ქარხანა პერსპექტიული არის ადგილის მიხედვით და ამის გამო შეეწირენ ესენი და ყველაზე ცუდი აქ რაც მოხდა და ეს პულში ჩამესმის გუბას ხალი რო ნაგავს ეძახდა პოლიციას და ეს გავიდა ეთერში. აი პოლიცია იქცეოდით აი საზიზღრად. ამერთი ქისტებთან გაბედეთ ეგეთი რაღაცა. ტრუბაში შეგაზვინეს და გამოყარეს იქიდან ამ დაბეჭაებულდა. თან გუბას აი მართაგენები რო გაჩუქოთ იქ მიცა არ უნდა აიღო. წყალი არ არის გუბას. თან ლაშეის არის მიცა არის. რეალი მინდორია რა. ხო და აი რაცა აი 1000 პოლიციელი როგორ გააგზავნეს მე აი ჩემისი რა ქვია შინაგან საქმეთა მინისტრის გამყირებია ვისაგზავნით ცოდვები არ არიან ეს პოლიციელები ხეცებად აქციეთ პოლიციელები და აი მიუღებელია რა აღმაშფოთებელია გუბაზ მე აი სოლიდარული ვარ იმ გაჭირებული და დაქცეული ხალხისა და ძალიან კარგია რაც ხდება ახლა მერიაში და წესით აი საგანგებო გამოძიება უნდა ჩატარდეს ის პოლიციელები ვინც კონკრეტულად ადამიანებს აპატიურებს და ჩვენებას აძლევდნენ ისენის დასაჭერები არიან და სისხლის სამართლის საქმეა მაღწე აღსაზრავი რატო იცი გუბას კანონი ავალდებულებს იცი პოლიციელებს რომ იცოდნენ სადა მიდიან და უნდა გააფრთხილო პოლიციელი რომ აი ამ დროს ესე მოიქცეს ესე თუ მათ გადააჭარბეს უფროსიცა დასაკავებელი და ესენის არ იყვნენ სორი აი ადამიანობის მიღმა იყო მათი საქციელი მე მინახია გამარის გამოსახლებებზე ყოფილვარ ისე მორიდები და მოგძალები ეხვეწებოდნენ ხალხი რომ ჩვენ მოვედი ჩვენ ცოდვა ვარ მოდით რა თქვენ თვითონ გადით ხელს მოგვაგიდე რა იყო ეს რაღაც აი საზიზღრობა იყო გუბას გუშინ ამას გვაყურებინებენ არჩევნებიდან აგერ ერთი თვის შემდეგ აი ეს ბავშვი საწყალი აგერ და ისეთი აი გულის მომხლელი კადრები აჩვენეს და მე ამე აი ფიქრობდით მედანინო რომ ჩვენი ოთახი დაუთმოთ იმ ოთხი შვილის мама სად უნდა გაეთენებინა წუხელის ღამე ხო და ნუ არ ახარ სწორი რა და ეს აქ აი ის კრეტინი რო ამბობს პოლიციელი რო დგას ეს ბიზინა არისო აი 1000 ბიძინა იდგა იქა და ის მერის ის იდიოტური ბრძანებას ბიძინას ბრძანება არის
ის სულ არის ბჟუტურის ბიძინა იყო იქა და ეს არის, აი ეს არის, აი და ჩვენი ხელისუფლება. რავი, შენ ნერვე მეშრება და გობას, აი შენეული შეფასება და ხა შენ მე როგორც მახსოვს იმაში ალეპოში ცხოვრობდი. დამასკოში. ხო, თუ ბოდიში დამასკოში. ალეპოშიც ვარ ნამყო. არა, რის თქმა მინდა, არაბები ხო სოლიდარულები არიან. ფანატიზმამდე სოლიდარულები არიან ერთმანეთს. აი ჩვენ რა გჭირს? აი წესი რუშინი ფელი თბილისი უნდა წასულიყო. კი, ჭივიანი ამიდი იყო, ტალახი იყო, საშინელება და ეგეთ ამბავზე ჩვენ უნდა ვიცავდეთ ერთმანეთს. მართლა უნდა ვიცავდეთ ხალხს. აი საზღობა იყო გორამ ესა გუბას და არ შეიძლება ეცე ამის ესე გადაგორება და ძალიან კარგია რომ იქ აქციები მიდის შენი აზრი და შენი შეფასება რაც ხდება მარშენების შემდეგ საღამშიდობის ძვირფასო მეგობრებო დიდი მადლობა დონ დავით და გუბას არ შემიძლია რომ ეს ბოდიში და აფხაზეთზე უნდა ვისაუბროთ ის ბებია რო არის კაცი რეჟიმის იმაში შეუგდია საერთოდ აფხაზეთზე და ანუ აი ამ იმისი რა ქვია ყარაბახის შემდგომ პერიოდზე უნდა ვისაუბროთ შეგვეხება უცხებლად ეს აფხაზეთი ჩვენთვის საერთოდ იგივეა რაც მადაგასკარი ისე შორს არის აბუაქ დადებული ამ ბოთებს ისე შორს არის აბუაქ განწყობა მთავარი არის განწყობა ქვეყანაში ქვეყანაში როგორ განწყობა არის კაცო აფხაზეთთან ცხინვალი გე არ ახსოვთ არ ახსოვთ კი რა რაღაცები არ დავარტყავთ მიგვავიწყებინეს ხო და რა ჩახება ხო გუშინდელ ამბავს ვიფასო მეგობრებო ხო გუში დაწყდებოდა ძალიან სამწუხარო ამბავია რომ ქვეყანას ყავს ასეთ ხელისუფლება რომელიც ასე ეკცავა გაჭირვებულ ოფიციალურად ერთადერთი გინელომჯარიან თქვა რომ ეს არა ადამიანური მოპრობა არის კონსტიტუციაში გვიწერია რომ სოციალური სახელმწიფო გვაქვს ხო ისე რა სწორი როგორ ჩანს ჩვენ ტერმინებშიც ვერ ვემთხვევით რა ამ ხელისუფლებასთან სოციალური სახელმწიფო იმათვის სხვა რაღაცა არის ბიუჯეტის ხურდობა ხო და ჩვენთვის სამართლიანობა არის რა სადაც სოციალური სახელმწიფო არის სადაც არ არსებობს დიდი და მცირე ყველა თანაბარია ყველასე კუთვნის თანაბრად სიცოცხლის უფლება საკუთრების უფლება შვილების განათლების უფლება უსაფრთხოების უფლება. ბოდიში, გახსოვს მილენიუმის პროგრამა რო იყო. ევროკავშირმა დააგვაფინანსა 750 მილიონი დოლარი, რომ ყველა მოქალაქეს ჭერი ჰქონდეს სახლში, ეს სახლში. და ამათმა ბიუჯეტი შეიტანეს ის წესი და ევროპა არ მიგვიღებს თუკი ამდენი უბინაო ქვეყანა. ხო და ამიტომ ახლა იმასაც საინფორმაციო წყაროებიდანაც გებულობთ ქართველები რა საქმეანობენ დასავლეთში ახლა არიან რა თქმა უნდა იქ წარმატებული ადამიანებიც როგორც არის როგორც ჩანს არიან თუმცა ჩვენ არ ვიცით მათ ერთობების შესახებ ხო მაგრამ უმეტესწილად ქართველები ჩვენ თავი დასავლეთს გავაცანით როგორც დამნაშავე როგორც დამნაშავე ეს კაცები თორე ეს მამა და გუბას 170 მილიონი შემოვიდა ზუსტად მაგას ვამბობ ეხლა აი ამ ნოემბერში ესე იგი რომ არა ის ქალები ხო საერთოდ ქალების თემა წამოსაწევია საქართველოში იმიტომ რომ ძირფასო მეგობრებო ახლა ვისაც უნდა ეწყინოს ვისაც უნდა არ ეწყინოს ახლა მე ჩემ მოსაზრება მინდა გულწრფელად ქალები ძალიან სერიოზული კრიზისი არის კაცების საერთოდ ქვეყანაში ჩვენი კრიზისი არის ჩვენ ის ნახევარი, რასაც მამაკაცები ქვია, ხო, აი სერიოზული კრიზისი გვაქვს და ეს ქვეყანა მთლიანად 100%-ით არის ქართული ქალების კისერზე. კი, კი. გინდა ქვეყნის გარდა იმაში პოლიტიკაში ქალები. და ისედაც ახლა მეც ახლა რასაც უყურებ, ძალიან აი პოლიტიკაშიც ახლა ჩემი კოლეგა ოპოზიციონერები თუ პოლიტიკოსები ვაღიღოთ ქალები უფრო ოჩაღები ჩანდება. აა ბოში და ისე ვაშკაცურად იბძია. უფრო ოჩაღები არიან და მე ჩემი ჰიპოთეზა რომელი წლებია მაქვს და დათომაც იცის რომ საქართველოს გადარჩინა რამოდენიმე ფაქტორმა. ერთი ფაქტორი პირველი და უპირველესი ფაქტორი ეს არის კავკასიონის ქედი, თან გადაგვარჩინა ჩვენ. გეოგრაფია. მეორე ეს არის რომ ჩვენ ავიღეთ ქრისტიანული ფასეულობები და საბოლოოდ დამკვიდრდით როგორც დასავლეთზე ორიენტირებული ხალხი. და მესამე ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე გადარჩინეს ქალებმა. სხვათა შორის არიან ქართველოლოგები, რომლებიც უცხოელი ქართველოლოგები, რომლებიც თანხმდებიან ამაში, რომ ერთ-ერთი მთავარი მიზეზი რომ საქართველოს გაუძლო იმას, რასაც გაუძლო, რასაც სხვა ხალხები ჩვენზე გაცლებთ უფრო დიდი ერები ვერ უძლებენ ამას და ქრებიან,
ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის ქართველი ქალის სიძლიერე. ქართველი ქალების სიძლიერე, ეს არ არის ხალხო საბეგძელო. ანაბაძის ლეგენდა. ეს არ არის საბეგძელო, ჩემო ძვირფასებო, ეს არის რეალობა და ეს არის ფაქტებით და ციფრებით დადასტურებული. დადასტურებული ასე, ამიტომ ახლა ამ აქციებზე ქალები როგორ ვაშკაცობთ? აქციებზედაც დაუკვირდით ხალხო, რა ქალები აპროტესტებდნენ, კაცები არ ჩანან არს. არ ჩანან არს. საწყლები გოში როგორ მოთქვამდნენ და მე ერთი რამე ვიცი რა, რომ ქრისტიანობა ამ ქვეყანაში ქალმა შემოიტანა, ასევე ვიცი, რომ ყველაზე ბედნიერი წლები ქართველებმა გაატარეს ქალის მმართველობის ქვეშ. და როცა არ დავრჩებოდით, არ გავქრებოდით და უფროსორად გავქრებოდით და ფაქტიურად მამაკაცი, ქართველი მამაკაცი მაშინ ძალიან დიდ ხეირს ნახულობდა ირანში, წასულიყო შაჰის გვარდიაში და ერთი რაღაცა უნდა ექნა, რელიგია უნდა, ქრისტე უნდა უარყოფა უნდა გაეკეთებია ქრისტიანობის და რა ვიცი, ისპახანის ტარუღა შეიძლება გამختارიყო, ყულის ჯარის სარდალი შეიძლება გამختارიყო, ფარსისტანის ბეგლარბეგი, ავღანეთის ბეგლა, ერატის ბატონ. აი, ყველაფერი ნებისმიერ თანამდებობა და გადაარჩინა რა, ეს ცნობილი ფაქტია, ხო ალბათ იცით თქვენ, მაგრამ გავიმეორებ რა, რომ შახაბას დაცვაში ხავდა ქართველი კაცი და ქართველი ბიჭი ახალგაზრდა, კითხა დეშენიო, რა დავარილებსო ისლამს? იმას დედამის ჩაყვანილი ყავდა. ისპაჰანში და ყველაფერი იცოდა, რომ დედამისი ლოცულობდა მაინც და შახაბასმა კითხა გათათრებული მას ბიჭს, და შენ რატო არ გადმოდის ისლამზე? აა, კარგად ცხოვრობ თუ აგერო ჩემი მფარველობის ქვეშ ხართო და იმან წამოაღრალდა ხა ეს სტატია იყო და ეს ლეგენდა. არა, არა, არის ეს, არის ეს ცნობები არსებობს ამის შესახებ, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება ადამიანებს შორის, ხო? მე იმან უთხარ, რომ სანამდე ჩემი ამბობსო, სანამდე ქეთევანი იქნება ქრისტიანობა, ამდე მეც ვიქნებიო და მიხვდა ეს კაცი, რაც იყო ჩვენი გამძლეობის სიმბოლო, ვერ გატეხა. ვიღაცებისთვის ქეთევანდელოფალი ახლა რაღაც ჩამორჩენილობის სიმბოლოთ იქცა ლამეს. და იმ ქალის სული რო გვიდგია პირში და ახლა ამ სტუდიაშიც რო ქართულად ლაპარაკობთ, იმ ქალის დამსახურებაა. და ზოგადად იმ სამი ქალის. და ბაბათი ეწავს რა, ქეთევანს რო აწამებდნენ პორტუგალიელი მისიონერები. კიდაცო იქ იყო, იმათმა გამოიხსნეს. არის თმამი და იმათმა გაიტანეს ხალხი. და ქეთევანი არის კათოლიკური ეკლესიის წმინდანიც ამავე დროს. და იმდენად აღაფრთოვანი ანა კატავანგა ასე და მთელი ევროპული ეს ეკლესიური და უბრალოდ ეს ქეთევანი არის წმინდა, რომელიც ჩვენთვისაც წმინდანია და კათოლიკებისთვისაც წმინდანია, ხო? და იმის შემდეგ იყო რა, მისიონერებმა დაიწყეს იარული და ახლა სული ვისით გვიდგია? ვისით გვიდგია სული? ახალწელს ახლა ესა საჭმელი რო იქნება ქართულ ოჯახებში დეტავის დამსახურება, ქართული ქალების გარეთ რო არიან წასული, წლებია წასულები არიან და ის ვერ მოახერხა ქართულმა სახელმწიფომ, რომ ემიგრაციას უფლება ქონდეს 4 წელიწადში ერთხელ არჩევნებში ხმამიცეს. სპეციალურად ემიგრაცია გამორიცხულია, რატო? იმიტომ რომ ყველამ ვიცით, რომ ემიგრაცია არის კვეთრად ოპოზიციურად განწყობილი. კვეთრად. დაახლოებით 750 მილიონი ლარი ნოემბერში გადმოირიცხა. ამათი შემოტანილი ცხოვრობს ეს პარაზიტი მთავრობა რა. ბიუჯეტს ავსებენ ემიგრანტებს. ფოტოშორის ახლა ისიც უნდა ითქვას, ახლა გულწრფელად საუბრობთ, ხო? ის ნათესავებიც ანდამაინც პატიოსნად არ ექცევით იმ ხალხს, ვინც გარეთ არ წასული და გინახავთ ამდენი წელი. ისე სწორი. არ ექცევით პატიოსნად, იმათ მიეჩვიეთ ასე. მიეჩვიეთ ასე ცხოვრებას, ასე ვთქვათ, პირველ პირში ჯობია. ხოლო ზოგ შეიძლება არ ზუნდოდეს იმათ დაბრუნება აქ. რა მე არ მინდა ეს ხახა. ჩვენ ერთ კარგად ზუნდობენ თავს. ერთ-ერთმა შვილმა, ესე იგი დედა უგზავნის იქედან და აგროვე ბინა ვიყიდოთ. წასულა და 900 დოლარად მანქანა უყიდია. მე ვთქარი, ბიჭო, ნა აღარ ყიდი. ქართული არხეინობა. ხო, ხო. ქართული სახელგანთქმული ქართული არხეინობა. რატო ზომარაც ხუთ მანგანაზე იყიდა? რომელიც მე ილია ჯავჯავაძე კაცი ადამიანში, აი ჩამოასხა რკინა ბეტონი და პროტოტიპი, ყველა ვინც ვიყურებით სარკეში ქართველები, ცოტა ლუარსაც ხედავთ იმაში.
ეს კი გეთახლებ, მაგრამ აი იმ სისასტიკეზე ძალიან მინდა რომ გავავითაროთ საუბარი. ის სისასტიკე რა, დათო ახლა ქვეყანაში გვაქვს უკვე ახალი მოვლენა, ეს არის სოციალური ფაშიზმი. კი, აი ისე ზუსტი მიიგნება. ეს არის სოციალური აპარტეიდი. შემდეგ ძალის ჩვენება უნდა და საწყლებს ამოცადოთ. ხალხო, ერთი რამე ვიცოდეთ, ამ ხელისუფლების მთავარი შეიძლება პარადოქსულად მოგეჩვენოთ, მაგრამ დიდი ლოგიკაა მასში, არ არის პარადოქსი. ბიძინა ივანიშვილის მთავარი მოკავშირე ამ ქვეყანაში არის სიღატაკე. იმიტომ რომ ხატაკი მოსახლეობა ადვილად ექვემდებარება სისუსტეებს და ძალიან იაფად შეიძლება მათი მოსყიდვა. და სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში მთავარი მოკავშირე დღევანდელი ხელისუფლების არის ხატაკი მოსახლეობა. ძალიან ცუდი ამბავი მოხდა გუში, მაგრამ ასევე ჩანდა გუშინდელ ამბავში იგივე იმ მოქალაქეებისგან, რომლებიც იძახოდნენ, რომ არჩევნებამდეო რომ მოხვედითო და პირობა მოგვეცითო. ანუ იმ დასახლებას ხმა აქვს მიცემული ამ ოცნებას. როგორ ჩანს, თუ არ არის ბოდიშს მოვიხდი, თუმცა რა არის ბოდიშს მოსახდელი. სავარაუდოა, რომ ამ დასახლებას მთლიანად ქართულ ოცნებაზე აქვს ხმა მიცემული და თავის მომხრეებს არ ბევენ უკვე. ხო, ვიცი, უნამუსო. თავის მომხრებს ასეთ წამხდარი, მე არაფერი არ მინახავს, ასეთ წამხდარი ადამიანი ისტორიკოსი ვარ, იმიტომ რომ მაინტერესებდა სულ გარდასულ დღეთა ამბები, ხო? ვინ არ გამიგია, ვინ არ წამიკითხავს, რომელ ჩtildeოეთ სამხრეთი აღმოსავლეთი, რა ვიცი, ნებისმიერ მიმართულებით, ხო? რანაირი ადამიანები არ გვინახავს, შენ ციგნიერი კაცი ხარ და მთელი ცხოვრება ციგთან ახარ, როესა, რა ქვია, ჯვარდაწერილი და ამნაირი ნამუსგარეცხელი ხალხი, ხალხო მე არ მინახავს. რა ვიცი, ეს ნუიცები არიან, არიცია. მაპატე რა, აი და გუშინ თუ გუშინ წილ ვალერის ველაპარაკე. ევროპაში თუ ყველგან გაუჩერებიათ აი მისი რა ჰიპოთეკის დაგვიანების გამო ბინებიდან გამოს. თელი ევროკავშირის შეფათ, ეს როგორ არ უნდა სწოდოთ ამ იდიოტებს? აკრძალული არის აი რაც ეს პანდემია გამოცხადა, ვინმეს გამოსახლება? ამერიკაში შეაჩერეს, ავსტრალიაში ყველგან შეაჩერეს და ამდებლებს ეხება უნდა ამის გააკეთება გუბას ასე ასე როგორ შეიძლება საკუთარი ხალხი გძულდეს, ასე დაპყრობილი ხალხი არ უნდა გძულდეს. სოფლიო მიცის კოლონიალური ერები, ხო ბევრი არ არის მანდამაინც, რამოდენმე ხო ორივე ხელზე თუ ჩამოთვლე. ვინც იმპერიები შექმნა, ყველა ერს იმპერიის შექმნის უნარი არ აქვს, ხო იმპერიის შექმნის უნარი აქვს. განსაკუთრებული ენერგეტიკის და განსაკუთრებული არ შემეშინდება ამ სიტყვის მისიის მქონე ხალხებს აქვთ. ხო? რა არ დაუპყრიათ, რა არ დაუმორჩილებიათ, მე-19 საუკუნის ბოლოს ფაქტიურად ცარიელი ტერიტორია არ იყო დარჩენილი სოფლიოში, სადაც არ გაჩამოთვლე ახლა ბრიტანეთი, საფრანგეთი, ჰოლანდია, რუსეთი, კიდე პორტუგალია, ესპანეთი, ცოტახან გერმანიას ჰქონდა მე წაართვეს ისინი პირველ მსოფლიოში. ხო, კამერუნი და ესენი ჰქონდა, ხო, ტანზანია და ესენი და მთელი მსოფლიო გადანაწილებული იყო მაქსიმუმ 7-8 სახელმწიფოზე ხალხო. მთელი დედამიწის ტერიტორია და ზღვებიც ასევე. ინგლისი ბატონობდა ზღვებზე, ხო? ისინი არ შვებოდნენ ასეთ რაღაცებს. იქ დაპყრობილ ხალხებს არ უშვებოდნენ. კინიგზები გაყავდათ, გზები გაყავდათ, კომუნიკაციებს ქმნიდნენ, სამართალი შეიტანეს. დღესაც ინდოეთი, ეს დღევანდელი სახით ინდოეთი გაერთიანებულია ბრიტანელების მიერ. თავი მოუყვა. იგივეა რა ჩვენ, მაგალითად მე-19 საუკუნეში საქართველო ქართულმა მიწებმა თავი როგორ მოიყარა, ჩვენ კი არ გაგვინთავისუფლებს. რუსებმა მოუყარეს თავი ორგუბერნიაში. ესე გუბაზე ხა განათრებული კაცი ხარ, კაცი. რა გავჩერდი, ახალციხეს როგორ აიღებდნენ ერთი ქართველები რა? თურქები ეხვეწებოდნენ ერეკლეს. კაი, კაი. სოლომონთან გაერთიანებული აღარ რუსები არ შეიძლება. ეს სხვა თემა არის, შენ ახ სხვა თემას გადადიხარ, ხო? მაგრამ მეგეუნები რაც არის, რაც გამოვიდა. ახო, მოცემულობი იურიდიულად მათ გაგაერთიანა. დღესაც ინდოეთში ახლა რო გააჩე მილიარდზე მეტი არიან, უკვე ჩინეთს ეწევიან, მალე 2050 წელს გადაასრულებენ ჩინეთს, ხო და ბრიტანული ინდოეთი რაც იყო პაკისტანის და ბანგლადეშის და ბირმის ჩათვლით, ის ჩინეთზე მეტია. ის ძველი რაცაა. ორი პაკისტანში კი არა. დღესაც ნებისმიერ ინდოელი რო გააჩეროთ, გინდა ჩრდილოეთში, გინდა სამხრეთში, გინდა მუსლიმი, გინდა ქრისტიანი, გინდა ინდუსი, ხო? რო კითხავთ, აი ცნობილი შეკითხვა, რა მოგცა ბრიტანეთის იმპერია? ორ ამას ამბობენ, გინიგზა და სამართალი. აა, იურისპრუდენცია. ჩვენ დამპყრობელშიც არ ქონდა ბედი, ახლა ბრიტანეთის იმპერია იდგა პატიოსან მოხელეზე, რუსეთის იმპერია პირიქით. ქრთამი საქართველოს შემოიტანა რუსეთის იმპერიამ, ხალხო, ფეოდალის ქრთამი არ ჭირდებოდა.
ფეოდალიზმის ხო ხო კლასიკა აი ეს ქთამი ქთამის აღება შეძლევა მოდი კაცურად მოურიგდეთ კაცური მოურიგება რა არის კანონს გვერდი უნდა უარო თვითო სიტყვა კაცური საერთოდ წახდა ჩვენთან რაღაცა დანაშაული სუნი როადის აი იმას რომ კაცურად დავილაპარაკოთ კაცურად დალაპარაკება რა არის რომ რაღაცა ვიღაცა მესამეს რაღაცა უნდა გაუფუჭო. მოუტეხო და გაიყო ხო. ეს არის. ჩვენმა პრემიერმა ხო გითხრა ჯიგრულ კაცურ თბილისურია ხო გითხრა. ხო ყველაფერს სახში ნუ მიგაქვს ყველაფერს. მე და სად შეისავლა ჯიგრულ კაცურ თბილისურე საკმაოდ თბილისში არ უცხოვრია. არის სერია, ჩემს აზრს მიჭი. არც ქართველია, მენტალობით რუსია. წინადადებების კონსტრუქციებში ემსახურება. და ის გჭირს, რაც გჭირს ახლა. სოციალური ფაშიზმია ხალხო, რასაც გუშინ უყურებ და მთელი საქართველოს განვიცდით ხო ეს არის რაღაცა ბედის წერა ამ ქვეყნეს რა რომ ამ იმიდან ვერ გამოდივართ ხო მე დიდი ეჭვი მაქვს რომ საერთოდ როგორც წერს სტოკჰოლმის სინდრომი გვაქვს უკვე სტოკჰოლმის სინდრომს გეტყვით რაც არის როცა ვიღაცა აიყვანს მაგალითად ძევლად ვიღაცას და დროთა განმავლობაში მე იმ ძევალს უჩდება თბილი გრძნობები ხო თბილი გრძნობები იმ ტერორისტის მიმართ და როცა რაღაცა ხდება ტერორისტის მხარეს იჭერს და პოლიციას უყურებს რომ გაჭერ თქვენ ცუდად მიწეს ეს არის ცნობილი ამბავი არის მედიცინაშიც და ფსიქიატრიაშიც და ფსიქოლოგიაშიც არის სტოკჰოლმის სინდრომი ქვია როცა ძევალი ხდება მოყვარული თავისი დანჯველის შეყრპლი მაგ დღეშია შეყარებულია ჯალათზე. გუბას რეკლამაზე გამიში, მოდი მაინც იცი აი განვაზობრადოთ რა რა არის ის შენ გენიალურად მარტივი რაღაცა სქემა დაგვიდები. სიღარიბია მოკავშირები ძინას. სიღატაკე დაჟე. სიღარიბეც კი არ არის. მაგრამ აფეთქნა გუშინ ის ბიჭები, ის ქალები, ეს მოვიდნენ მერიაში. ამი მარაკია მერიამ დაპირდა რომ ისაო სხვადასხვა ადგილებში სახელს მოხსენდა. მე არ ვიცი ბოდიში მოუხადია თუ არა. პოლიცია ოფიციალურად უნდა მოიხადოს ბოდიში, პროკურატურა ოფიციალურად უნდა აღწვა საქმე გადამეტებაზე. პოლიცია ჩვენ არ ყავს უკვე, кайხა. ის არის. მე ქეუნები ცივილიზებული ქვეყნები ესე უნდა იყოს. ამ პოლიციას ფიცი აქვს მიცეული ბიზნა ივანიშვილზე, საქართველოს თქვენ არა. ძანების გამცემის შემსრულებელი თანამონაწილეა ბოროტებისა, გუშინ იყო კლასიკური ბოროტება, ქართველების გენოციდის ერთ-ერთი ფორმა მოიფიქრეს. 15 დეკემბერს, ნუ კრეტი ხალხო, რიტორიკული შეკითხვა და თუ ასე რა დღეში ხო ისა თავის ხალხს რას უშვებიანა მტერი რო შემოიჭრას რა გვეშველება ჩვენ ესენ დაიცავენ ქვეყანა ირიქით იმ დღესვე გადავლენ ტრის მხარეს დროშებით გავივლენ თავეთი მანქანები და შემოუძღებიან მოდი ამაზე რეკლამის შემდგომისავროც რა შე სიმბოლურია რა კარგია რომ ეს თემა გაიხსენე დაგველოდეთ ხალხო ახლავე დაგიბრუნდებით